7 ოქტომბერს ჰამასის მიერ სამხრეთ ისრაელში მომხდარი თავდასხმის შედეგად გატაცებულთა ნათესავები და ყოფილი მძევლები ჰაგის სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოში მივიდნენ და პროკურორებისგან ჰამასის ლიდერების დაპატიმრება მოითხოვეს. სარჩელი მძევლებისა და დაკარგულთა ოჯახების წევრებისგან შემდგარმა ფორუმმა შეიტანა. ისინი სასამართლოს მოუწოდებენ ჰამასის ლიდერებს გენოციდში, ომისა და კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილ დანაშაულში დასდონ ბრალი. ჩვენ სამართლიანობის იმედი გვაქვს. 7 ოქტომბრის შემდეგ ისეთი შეგრძნება გვაქვს, რომ სამართალი აღარ არსებობს. ჰამასი გვაყენებს ტკივილს, ვხოცავს, გვცემს, გვაუპატიურებს. ჩვენ აქ ჩვენი უფლებების დასაცავად მოვედით. დარწმუნებული ვარ, რომ თუ ამ ბოროტებას აქ არ შევაჩერებთ, ის ყველგან გავრცელდება. პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი ახლა სამართლის აღსრულებაა. ხალხმა უნდა იცოდეს, რომ სამართალი არსებობს. ადამიანები უარყოფენ იმ საშინელებებს, რომლებიც იქ მოხდა. სამხრეთ აფრიკა კი ისრაელის ღაზაში მიმდინარე ომში გენოციდის კონვენციით ნაკისრი ვალდებულებების დარღვევაში ადანაშაულებს, რასაც მუდმივად უარყოფს ისრაელის მხარე. ეს საქმე ახლა განიხილება სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოში.